მოგესალმებით მეგობრებო, თქვენთან არის კახსონა ლაივი ოღონდ. მე დღეს გადავიღებ ვიდეოს Brawl Stars-ში, ჩემს მეორე არხზე, რომელიც სტრიმებისთვის მაქვს. მე უნდა გამოიწეროთ. რო 50 გამოწერზე ავიდეთ და სტრიმერობას უნდა მივაწვე. ხო, არ გაიტკონათ, ოღონდ ამ არხზე. ხშირად გავსტრიმავ ხოლმე PUBG-ს ალბათ უფრო მეტად, მაგრამ Brawl Stars შეიძლება რომ გაისტრიმოს ხოლმე. თუ გინდათ ბევრი სტრიმები SkyTel-ის მომგონს. აი ეს ფუში. მოკლედ. ეს ტიპი უეჭველი, აი ამ ბოჩქში თუ არ იყო. ხო თქვი, აი ხო, გული მიგრძნობდა ბიჭო, აი გული მიგრძნობდა, ვიცოდი გაპარვას რო დააპირებდა, მივხვდი კიდევაც, ახლა ამ ორის ჩხუბს დავაკვირდები და წკაპ, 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 ვაიმე ლეონ ში shooting rage. მოკლედ წავაგე. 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 მეგობრებო, ანუ ვერ წარმოიდგენთ რა მოხდა. ვიდეოს ვიღებდი, რომელიც აქ ყუთები ყველა გავხსენი და რა მოხდა? არ ჩაიწერა. დავასტო. ვაგრძელებთ მეგობრებო. მოკლედ ვაგრძელებთ მეგობრებო, ანუ ლაიქი და 50 გამომწერს ავცდეთ. მეგობრებო, 50 გამომწერს გავცდეთ. 50-ს. იმიტომ რომ 50-ს რო გავცდებით, სტრიმებიც იქნება. აი ინტერნეტის ვენაცვალე. ხო იცით ახლა რაზეც ვამბობ. რაც მინდოდა მეთქვა, მაგრამ ახლა ცენზურა პირველ რიგში და შემდეგ ედგარის მომგონებელს დიდი სალამი აქედან. ძალიან დიდი სალამი. მოგიკითხავთ აქედან როგორ ბრძანდებით რო შექმენით, მაგიტო ამ ბრაულერის დედას ვენაცვალე, ძალიან კაი დედა ყავს კოლეტი პირადად. პირადად ვიცნობ. ხო? მეგობრებო, რა ხმა მაღლა ვიცინოდი. წევია და სიმონი. ქუთაისელები მაგარი კაცებია, იმენად ჯიგარი ტიპები. ეგეთ ვენაცვალე. ყველა ქართველს ვენაცვალე ძმა, ყველა ჯიგარი ტიპია. ზოგები აი ზოგი არ ვიცი. არ მეგობრებო, თქვენზე არ ვამბობ, თქვენ ჩემი კომუნითი და ქართველები ხართ იმენა მაგარი ხალხი, იმენა აი იმენა ჩემი კომუნითი ხართ, იმენა აი მაგარი ხალხი რა, იმენა აი. ხო, მოკლედ, აუ! აი მეგობრებო, შევცვალე თუ არა მაპი ეგრევე, აი სამი კილი. აი ავიყვანოთ, მაგრამ 16 რანკზე ჩვენი ედგარი. თან წამოვწვეთ ასწორებს. ასწორებს. ოღონდ ლაიქით ასწორებს და ჩემი კაი. ჩვენ ვინც წინათ ანუ ამ თამაშის მერე უეჭველი გამოვალ, იმიტომ რომ წინათ ეგ იყო ჩვენი გუნდელი, უეჭველი მახსოვს. გეუბნები ძმა, ჩვენი გუნდი არ უნდა მიგეტოვებინა, ბრატ.. არ შეიძლებოდა ძმაო, ჩვენი გუნდის ეგრე მიგდება აბა. და ვა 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 ჯინ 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 აუ всё. როგორ მორტისი. ო როგორ მორტისი. ო როგორ მორტისი მაგარია ბრა მე მაქონდა ამ აკაუნტზე. არა აი ეგრე გეილ კარმა აუ გაგვიტანა. უნდა ვნახო ეს ის ამა თუ ახლა გვიღალატავ რა გამიტყდება აი მინა მაგრა. თუ ეს თუ გვიღალატა. ვაიმე მეგობრებო ვაიმე მეგობრებო ეს მაგარია დაალაიქეთ. ფუი რა ის რა ის ჯისი რა გატი ბიჭო იქით აი. ჭა ბათელო ლოგო ლოგო და ესე 29050-ზე 29040-ზე. ხო რა ეგ ტიპი იყო და ეს რო გვემოტისი 7767 და 19 აქვს მაგ ვინტრიგ რაღაცა ვინტრიგობაში იმაში 17 და შელით მე რამდენი მაქვს? აი ამ ბასტერს რამდენი აქვს რომელმაც 14 მე რამდენი მაქვს მეგობრებო? 38 მაქვს. ვინსტრიკი რეკორდია აბა რა არის? რეკორდია რა მეგობრებო? ბო 38 ოღონდ მართლა დამიკომენტარე თორე ავი. მოკლედ ამით დასრულდა ჩვენი ვიდეო. დაალაიქეთ და გამოიწერეთ ჩემი არხი.